თუ რა ამხელა გასიხარ. გასი. წავედი ამით დღეში წავედი რა, წავიყვანე დღეში იმით დედას შევედი მე ღლედ რაგში. წავედი რა და იმას მოოძღნავს გამძელი დედით მუდლებში. ბიჭო, დავამზადე რა ეს შეშა რა, დავამზადე მასალები რა ეხლა და გავახედე მეორე დღეს ავიდა, ისევ მე ავიდა ტყეში რა, აღარ იყო ისა შეშა იქ. წაიღო იმის დედის მუდელებში მოუძღნა იმას. დავიჟირე მეორე დღეს, მე ვუთხარი, ბიჭო, რატომ შენ რატომ წაიღე შეშა, ჩემი შეშა, შენ რატომ წაიღე? მითხრა, დღუნის დედის მუდლებში მოუძღნა, მოგიძღნავს, მე რა წავიღეო? მე ვუთხარი, შენი დედის მუდლებშიც მოგიძღნავ, შენი ქარგის მუდლებშიც მოგიძღნავ. მართლა ბიჭო, მართლა აკაცინებს. მართლა. ხო და ბიჭო მანქანაში და გამომიქანა და შიგ ცხვირში გამარძღა, იმის დედა მოძღა. გამარძღა და დედის მუდელი მოუძღანე, სულ ნაჟახით ცემე, იმის გამძელი დედის ბროჯი მოუძღა. მე ვუთხარ მერე, მასალები მოიტანე, არა და წავალ და დაგიძერავს რაღაცეებს და მოგიძღნავენ გამძელს მე. არ მოგიდანსო, არ მოგიდანსო, ჩაგდეს მანქანაში. ბიჭო, ერთი კვირა ბაგაჟნიკი სად არის, ბიჭო, ჩემი თავი. მე ვუთხარ, შენი გამზდელი დედის მუდლებში მოგიძღნავს. რატომ არ არის? სულ დირილები მოდიოდა თვალებიდან, მე სოდო არ არის? სოდო არა ვიმუშავე რაღაც ფული გააკეთო, სოდო არ არის, იმან წაიღო ჩემი გაკეთებული. რატომ წაიღო? მე ღამე გეშინოდა დღეში ასვლა დამზადება შეშის, ვინმე დაგადგება თავზე. მე გეშინოდა მე. რატომ წაიღო? ჩესლის იმის დედის მუდლებში მოუძღნე. ღლე, ერთი კიდე იყო. ერთი გასი იყო კიდე, კარგი გასი იყო, კარგი საყვარელი გასი იყო. მე მითხრა, ერთხელ გასო, წამოდი შენი შეშა წაიღეო და ერთი ცხვარი მოგიტანეო. წავედი სახლში, ბევრი ცხვარი მღავს მე რა, ბევრი ცხვარი არის ჩემი. მე ბევრი ცხვარი არის მე რა. წავიყვანე რა იქა. წავიყვანე და მე ვუთხარ შეშა გაატანე, ერთი ცხვარი მოგცემს. წავიყვანე ორი ცალი ტრაქტორი წავიყვანე, წაიღე ორი ცალი ტრაქტორი. ხო და ავედი იქა ბიჭო ზევით და დავჟერი შეშა წავუდი წამოვიღე. კაი ცხვარი მივუყვანე, კაი ღველი მიუტანე, კაი დასალები მიუტანე, კაი ყველაფერი და მითხრა კარგად იყავ. მოიტანე ცხვარი, წაიღე შეშა, არ მოიტანე წაიღე ჩემი ღლე. ეგრეა ძმაო, სიმართლე არის, მართალი გასი არის. მე თუ არაფერი მიუტანე, რას გამადავს? მიუტანე ცხვარი, წაიღე შეშა, არ მიუტანე ცხვარი, წაიღე ჩემი ღლეო, ესეთ ვარ. მართალი გასი არის ეგ. ხო და მერე გასო, წამოიღე ეს ცხვარი შეჯამე რამე. გასო, ამის ერთი ამბავი მოხდა რა. რო დაგწავდი რა მოხდა? აუ ბიჭო, ეგ არ გაახსენო, გაშერდი მაგარი. დიდი რა მიგეთ მოკე. არა, ბიჭო, ღლეობა არის მაგარი რა, მაგარი ღლეობა. რა მოხდა არა? აუ იცი, ამ გარჩი მოგიყვები ორი, ეხლა რა მოხდა? ბიჭო, ტაქსაობდი რა. ტაქსაობდი და მაგის დედის მუდლები მოუძღან. ბიჭო, ქალი ჩამიჯდა მოკლე ქაბა ესვა. მაგარი მოკლე ქაბა ეს მომაძევენე რა, გაცური გაცი რა. ხო და ეგეთი ქაბა ესვა რაღაცა გასო და წაიყვანე რა. მე ვუთხარ რომ ზნორში რამდენად წაიყვანეო, ლაგადეხში ვიყავ, ლაგადეხში. ხო და მე ვუთხარ ზნორში წაიყვანე, ამდენად წაიყვანე. ხო და მე ვუთხარ შენი არა ფული ბიჭო 5 ლარი ვუთხარ, როცა იქ წასვლა 10 ლარი, 20 ლარი უნდა იქ წასვლა. კაი, გასი. მე ვუთხარი ფული არ გინდა, წამოდი ისე წაგიყვან მეთქი რა. წაიყვანე და გზაში ალაზნის ხიდში რომ მივედი, ალაზნის ხიდი მივედი და ხელი მოკიდე ფეხზე. ქალმა უთხრა, აქ არაო, წავიდეთ სახლში ვიდგნაო. მე ვუთხარ ბიჭო წავიდეთ მე. წავედი გასო, შევედი სახლი მოუთხა დედის მუდელი, იმდენი მაგარი სახლი, იმდენი მაგარი სახლი. აქეთ რაღაცები, აქეთ ტელევიზია, რაღაცა დიდი რაღაცა კედელზე ჩამოკიდებული მაგარი სახლი და ეს ქალი ეუბნება შენი დრაგი ისა შენი დრაგი თუ როგორ უთხრა დივან კრესლოზე დაჟექიო. მე წავჯექი და დაჟექი და ამ ქალი მეუბნება ეხლა შამპანურს დავლიოთ მე და შენო. მე ვუთხარი კარგი დავლიოთ. ავჯექი გასო დავჟექი. ხო და თურმე შამპანური კი არა იმის დედის მუდელი მოვუდგან თავის ქმართან გასულა. ხო და გავიხედე გასი მოდის, აი გასი, დიდი გასი მოვიდა, იმხელა გასი იყო იმის დედის მუდელი. რა მე უთხრა რომ შენ ჩემი ცოლის მოძღვნა უნდა და შენი დედის მუდლებში მოგიძღნავს. რა უნდა გააკეთო? აჯექი გარებისკენ გაიქეცი, დაქეთილი იყო მაგის დედა მოთხრა. დაქეთილი იყო გარები და მე ვუთხარი ფანჯრიდან გადახდე მოკვდები. მაღალი იყო, მაღალი. მე გადახდები ფანჯრიდან ბიჭო. მაღალი იყო ე. ხო და მე ვუთხარი ან მოკვდები, ან მოიძღნები. სხვა გზა არ არის თქო რა. ხო და რაღა გააკეთებინა და ავჯექი და დავჟექი ისე დივანზე. დავჟექი და ეს გაცი მეუბნება რომ როგორ ახარ? მე ვუთხარი კარგად ვარ, შენ როგორ ახარ? მე ეხლა დედის მუდლებს მოგიძღნამო ესე უთხრა. აი ეგრე კარგად ვიქნებიო. ვიძახი რა უნდა რა ჩემი ღლე უნდა. რა ჩემი ღლე უნდა. მე ვუთხარი ბიჭო რა გინდა თავ დაანებეს, რა გინდა ქალი მოგიყვანე უფასოდ სახლში, რა ჩემი ღლე გინდა. ღლეზე მგიდიაო, გაიხადე შარვალიო. მე ვუთხარი ბიჭო რა გინდა ჩემ ჟუჟღანი შარვალი დაანებე რათა. გაიხადე თო დედას მოგიძღნა. გავიხადე. ეხლა ვითხრა, გაიხადე დურუსუგიო. მე ვუთხარი ბიჭო, გასო, ამხელა გასი ხარ, რა გინდა ჩემი ღრენიან დურუსუგი. გაიხადე თორე დედას მოგიძღნა. გავიხადე. მერე მითხრა ბიჭო წაიგუზეო რა. აი ეგრე და აჯექი და წაიგუზე. წაიგუზე და ამოიღო ღლე ქონა იმის დედა შევეცი სად გაიზარდა მაგის გამზდილი მოუთხრა. დიდი ღლე. წაიგუზე ეს ჯუმები ესე გადაძია ხელით. მიაჯირა მოუჯირე, მიაჯირა მოუჯირე. მერე ქარს დაუძახა. ქარო მაიჭა ერთი მაგრადე ცოდა შავ არ შადის. არა. მე ვუთხარ გასო, რა უნდა ჩაჯრა შენი ჯირიმე, მოდი ხორცი არ გაჯრა. მიაჯირე ერთხელ იქნება შევიდეს. რომ მიაჯირა აღარ მოუჯირე. და სულ თვალებიდან, სულ დირილები და დირილები წამოვიდა. ეგრე იყო რა. კიდე წავალ ბლოკში? მეორე წამოვიდი, იქ აღარ წავიდეს, იმას მოუთხრნამ დედის მუდლები. გავლით აღარ წავა იქ, აღარ გაივლი. თელავიდან მოვვალე, თელავიდან. შენ დრაკ დააღენე..